მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იცით 10000 გამოწერს გავწდით და გათამაშებას ვაპირებთ დღეს. ავირჩევთ 3 გამარჯვებულს, უკვე არჩეული ყავს უბრალოდ და ცოტა ხანში დაგისახელებთ. უბრალოდ იქამდე მინდა 2-2 სიტყვით გელაპარაკოთ რაღაც კომპანიაზე. ეს არის Export Cars Georgia, რომელსაც გაყავს საზღვარგარეთ ყველა ექსკლუზიური და იშვიათი ავტომობილი. და რატომ ვახსენეთ ზოგადად ეს კომპანია, ჩვენც დავაპირეთ ჩვენი მანქანების გაყიდვა და მივმართეთ ამ კომპანიას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ საქართველოში ცოტა ჭირს ესეთი მანქანების გაყიდვა. და ვისაც გყავთ ესეთი იშვიათი ავტომობილი, შეგიძლიათ მიმართოთ ამ კომპანიას, ყველანაირად დაგეხმარებიან, ლინკი იქნება აღწერაში. ეხლა კი გადავიდეთ გათამაშებაზე, როგორც გითხარით, 3-ე გამარჯვებული უკვე გამოვავლინეთ. მოკლედ, ანუ ძალიან ბევრი სკრინშოტი იყო გამოგზავნილი ჩვენთან და ცოტა გაგვიჭირდა არჩევა, მაგრამ ვეცადეთ ყველაზე კრეატიული აგვერჩია. პირველი გამარჯვებული არის ნიკუშა და ესეთი სკრინშოტი გამოგვიგზავნა. მეორე გამარჯვებული არის სანი, რომელმაც საკმაოდ სახალისო სკრინშოტი გამოგვიგზავნა და მესამე გამარჯვებული არის მამუკა. მაგის სკრინშოტიც აისახება აქ. მადლობა ყველას იმისთვის, რომ მიაქტიურეთ და ამდენი სკრინშოტი გამოგვიგზავნეთ და ზოგადად მონაწილეობა მიიღეთ გათამაშებაში. ეს ჩვენთვის სტიმულია და ყველანაირად ვეცდებით კიდე ბევრი გათამაშება შემოგთავაზოთ, ამიტომ გული არ დაგწყვეტთ, რომ ვერ მოიგეთ ამ გათამაშებაში. მთავარი არქი გქონდეთ გამოწერილი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი გათამაშება. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს ტესტ დრაივზე. დღეს შემოგთავაზებთ Nissan Rogue. ეს არის Nissan Rogue 2015 წლიანი, იგივე Nissan X-Trail და რატომ გადავიღეთ კონკრეტულად ეს მანქანა, აგიხსნით, იმიტომ რომ მართალია ყველას უნდა სპორტული ავტომობილების ტესტ დრაივი და ყველას უნდა BMW და Mercedes, ძირითადად მაგას აქვს ნახვები, მაგრამ მაინც ჩვენ ზოგ მაყურებელს აინტერესებს ისეთი ხელმისაწვდომი ავტომობილები, როგორც არის ეს მაგალითად და ქალაქისთვის აინტერესებს სიტყვაზე როგორი ჯიპი შეუძლიათ იყიდონ. ამიტომ ზუსტად ეს მოდელი ავირჩიეთ, თან ეს არ არის მაინცამაინც ძალიან პოპულარული, საქართველოში ჯერჯერობით ანუ ბევრი არ დადის, არ და რეალურად საკმაოდ კარგ კონკურენციას უწევს თავის კლასში. პირველი დიდი პლუსი ამ მანქანას ის აქვს, რომ ეკონომიურია საკმაოდ და ზუსტად ეგ არის დღესდღეობის ყველაზე დიდი პრივილეგია მანქანის, იმიტომ რომ бенზინი იმ ხელაზე ავარდა, რომ რავი, ანუ თუ არიარეთ რაში გჭირდებათ ავტომობილი. Pierwszy raz, kiedy ega interesept, ramdes czułs automobili, amszem tchłasi. Es ari orida chuti moclobis zrawid, romels miachloebit czułs kalakshi 10 litramde, rat zaliansota, czemi azrytimitoro hybrydy carari, czułolobrywi shidatris zrawid ari. Monacemebit sota hanshi gawiaru tu prodatruilebit, ikamdek imina visaubro vizualze. Cudi vizuali arak, czem gemonebashi jdeba, imitoro sashvalo zomis GPA. ქალაქისთვის კარგი ზომები აქვს, ისეთი არ არის, რომ ძალიან დიდიც იყოს და არც ისეთი, რომ თლად პატარა და ვერ დაეტიოთ სიტყვაზე. შავფერში საკმაოდ ელეგანტურად გამოიყურება, თან ეს არის უმაღლესი კომპლექტაციის და მართალია რაღაც ნიკელები დაყვება ყველგან, წინაც და გვერდებზეც და უკანაც, მაგრამ მაინც ისე რაღაცნაირად ძალიან ცუდად არ გამოიყურება, იმიტომ რომ გამოკვეთავს თავის რაღაც ლამაზ დეტალებს. მართალია შავი ელემენტები ყოველთვის ჯობია ნიკელს, მაგრამ ამ შემთხვევაში ისე ძალიან გამაღიზიანებლად არ გამოიყურება, ამიტომ შეგვიძლია ვაპატიოთ ამ მანქანას ეს ნიკელები. ფარები აქვს LED განათებით, სანისლე ფარებით საკმაოდ კარგად ანათებს, ანუ განათების ხრივ ამას პრობლემა არ აქვს, როგორც ტოიოტამიც ის ხოლმე. ეს არის ტოიოტას ტკივილი, იმიტომ რა ნათურაც არ უნდა დააყენოთ, ვერ ანათებს, თვითონ ფარი არის ეგეთი, რავი, სავარაუდოდ ანუ ატრაჟაწერების ბრალია და ლინზების. Am się tchłasi, anu kiedy raz się gulię dałam, to cin Caura uqenia ragatsnarit anu ახალ ნისანებს ყველა სექსტილი აქვს, შეიძლება უფრო დიდი ზომის კონდეს სიტყვა სხვა მოდელს ან უფრო პატარა, მაგრამ სტილი იგივეა ზუსტად შენარჩუნებული. აქ უყენია სენსორი, რომელიც ძალიან ბევრ ფუნქციას ასრულებს, სხვათაშორის, ოღონდ ეს არის მხოლოდ ამ კომპლექტაციებში. Ანუ რო უახლოვდებით ავტომობილს განიშნებს, იქ რაღაცა წრიპინს იწყებს, თუ სიტყვაზე უკვე მანძილი იმდენამდე ცოტაა, რომ შეიძლება ვერ დაამოხრუჭოთ, თვითონ ამოხრუჭებს ავტომობილი. თან კიდე იმ მომენტშიც გაფრთხილებს, როცა აბლონზე გამოდიხართ სიტყვაზე და წინ მანქანა სწრაფად მოდის, მაგ შემთხვევაშიც გაფრთხილებს, რომ უნდა დაუჩქაროთ. და ანუ საკმაოდ კარგი ფუნქციაა რა. ანუ ბევრი რაღაცა არ მომწონს ხოლმე ეს ახალი თანამედროვე ფუნქციები, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გამოდგარია და რავი, კარგია, ცუდი არ არის. სიმაღლე შეიძლება ეხა ვიდეოში ცოტა ისეთი ჩანდეს, ანუ დაბალი ჩანდეს, მაგრამ ცუდი არ არის, ანუ უგზობაზეც გადახვალთ ჩვეულებრივ, ქალაქის პირობებში მით უმეტეს. ქალაგარითაც საკმაოდ პრაქტიკულია, მართალია ოფროადზე შეიძლება ვერ გახვიდეთ ამ მანქანით, მაგრამ ეს იმისთვის არც არის. მაგის დანიშნულება სხვა არის, ანუ ქალაქში რო იხმაროთ და უბრალოდ წახვიდეთ სიტყვაზე აგარაგზე ან სადმე დასასვენებლად და მან არ გაგიჭირათ გადასვლა გადმოსვლა. ანუ მაგ ფუნქციას ასრულებს 10-იანზე. გადავიდეთ ახლა გვერდით ამ ხარეს. დისკებზე მინდა ვილაპარაკო, ეს არის ამ კომპლექტაციის 18-იანი დისკები, ამას დიდი არ მოყვება ქარხნულად, ცუდად არ გამოიყურებათ, თან ფერიც ცოტა ისეთია, რომ უხდება ჯამში ვიზუალს. გვერდითაც ნიკელები დაყვება ყველგან, მაგრამ რავი, როგორც გითხარით, ანუ რახან წინაც აქვს ნიკელი და უკანაც, გვერდიდანაც უკვე რაღაც ისე არ გაღიზიანებს, რომ უყურებ. აქ ლამაზი LED განათება აქვს. ყველაფრის მიუხედავად, მაინც აი ეს სახელურები ნიკელის უკვე ნამეტანია. აი ძალიან რაღაცნაირად თვალში მხვდება ცუდად. ეს რო ყოფილიყო შავფერში, ჩვეულებრივ მანქანის ფერში ყოფილიყო, ბევრად ლამაზი იქნებოდა და ელეგანტურიც. ამასაც შევხედოთ, ეს თუ რა ფუნქციას ასრულებს. ზოგ მანქანაზე უბრალოდ ვიზუალის გამო აყენია, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ წერია კიდეც ინსტრუქცია, რომ 45 კილოს იტანს თვითო გამყოფი. და კარგი შედეგია, იმიტომ რომ ქალაგარით რო წახვიდეთ სიტყვაზე და ბარგს ვერ ტევთ შიგნით, არამე დიდი ბარგი გადაგაქვთ, ჩვეულებრივად აიტანს უპრობლემოდ ეს. მიუხედავად იმისა, რომ პანორამაც აქვს მთლიან ჭერზე. უკან ამ ხარ რადიკალურად განსხვავდება, იმიტომ რომ წინ შედარებით აგრესიულია, უკან კიდე რო უყურებთ, ისეთი განსაკუთრებული არაფერი, აი რაღაც სტანდარტული ჯიპის ვიზუალი აქვს. რო გითხრათ რამით გამოირჩევა ან ძალიან მომწონს უკან ამ ხარე, მოგატყუებთ, მაგრამ არც ისეთია მთლად, რომ აი რაღაც მახინჯი იყოს, ვერ დაარქმევ ამას მახინჯს. უბრალოდ შეეძლოთ რაღაცა დეტალები ცოტა უფრო განსხვავებული გაეკეთებინათ. საბარგული ძღილაკიც ეხდება, ძალიან მარტივად. გერმანელებს არაფრით ჩამორჩება. რავი, საბარგული საკმაოდ დიდია, სივრცე ნამდვილად გეყოფათ, მით უმეტეს რომ კიდე სავარძლები გადადის და იკეთება მთლიანად და კიდე საინტერესო ის არის, რომ თაროები შეგიძლიათ გააკეთოთ, ანუ შეგიძლიათ ამოციოთ სიტყვაზე ეს და დააყენოთ ამ სიმაღლეზე, ან უფრო მაღალზე და ანუ სამი პოზიცია აქვს თითო თაროს. ეგ იმ შემთხვევაშია კაი, თუ გინდათ რომ გაყოთ რაღაცა ნივთები ერთმანეთისაგან. მეტი საინტერესო აქ არაფერი არ არის, ასევე ღილაკით იკეტება. საბოლოო ჯამში ვიზუალურად არაფრით ჩამორჩება თავის კონკურენტებს ეს მანქანა, თან ეს სტიკერიც ხელს უწყობს, ლამაზად გამოიყურება. ეხლა ტექნიკური მხარეც გავიაროთ. თავისთავად ყველა ამერიკული და იაპონური ავტომობილი ამის გარეშე ვერ წარმომიდგენია, ჯოხის გარეშე. ეხლა ვიზუალურად ვერაფრით ვერ გაგაკვირებთ, აქ საინტერესო არაფერი არ არის, მაგრამ სამაგეროდ გამძლეა და როგორც გითხარით ეკონომიური. ამ ძრავის კონკრეტული რაღაც მინუსები ჯერჯერობით არ არის გამოვლინებული, იმიტომ რომ შედარებით ახალი თაობის ძრავია და ისეთი სუსტი წერტილი როგორც ასეთი არ აქვს. თუ მოულით ჩვეულებრივად გატარებთ, არანაირი პრობლემა არ შეგექმნებათ. ეხლა ამ შემთხვევაში დაბალი გარბენი აქვს ამ ავტომობილს და მით უმეტეს არაფერი პრობლემა არ შექმნია ჯერჯერობით მფლობელს. ცხენი ზალა აქვს, ესე იგი მიახლოებით 180 და თორქი აქვს 240-მდე. ეხლა შეიძლება ვერაფრით ვერ გაგაკვიროთ მაგ მონაცემებით, მაგრამ ერევა ჩვეულებრივად კუზაოს და ეს იმის დამსახურება, რომ წონაში არის 1600 კილოგრამი, რაც ძალიან ცოტაა ჯიპისთვის. 1600 უკვე იწონის ჩვეულებრივი სედანი, გერმანულებს არც გულისხმობ, იმიტომ რომ ეგენი ბევრად მეც იწონის და ზუსტად მაგიტომ აქვს ეს დაბალი ცხენის ზალები, რომ გამძლეც იყოს და კუზაოსაც ჩვეულებრივად მოერიოს, ანუ ეს არ ვიძახი იმას, რომ სიტყვაზე ჩქარია, რაღაცა გაგისწორეთ ადრენალინის მოგცემთ, მაგრამ იმ ფუნქციას შეასრულებს, რასაც ითხოვთ ამ მანქანისგან. წვა როგორც გითხარით 10 ლიტრამდე ქალაქში და ქალაგარით მიახლოებით 7.5-8 ლიტრა და ეს იმის დამსახურებაა, რომ კოლოფი უყენია ვარიატორი ახალი თაობის ვარიატორის ზოგადად არ მომწონს, ან როგორ მუშაობს, რაღაცნაირად მიუჩვეველი ვარ ვარიატორზე, იმიტომ რომ არც ერთი მანქანა არ მყოლია ვარიატორი კოლოფით, მაგრამ მაინც სამაგიეროდ ეკონომიურია და რა ვიცი, ანუ ყველაზე დიდი პლუსი ეგ აქვს რა. ეხა ჩვეულებრივი ავტომატური გადაცემათა კოლოფი რო ეყენოს ამ მანქანას, შეიძლება 2-3 ლიტრის სხვაობა უკვე ყოფილიყო. Ამიტომ შეგვიძლია ავიტანოთ ეს დისკომფორტიც. არ გეგონთ რომ ახალი თაობის ძრავი რახან არის მინიმუმ უნდა ჩაასხათ სუპერი бенზინი ან რაღაც მაგვარი, იტანს ჩაულობდეთ რეგულარსაც. არანაირი პრობლემა არც მაღაზიაში არ შეგექმნებათ, რა თქმა უნდა პრემიუმი ჯობია, მაგრამ მან უკვე ფასის თემა არის და მithumedes რომ დღესდღეობით იცით რაც ღირს бенზინი და რავი, ყველა ცდილობს რაღაც მაქსიმალურად იაფიანი ჩაასხას ავტომობილში. Ამ მოდელს ასევე ყავს უმცროსი ძმა, ეს არის Nissan Qashqai, რომელიც ზუსტად იგივე ვიზუალისაა, შეიძლება ვერც განასხვავოთ, უბრალოდ ზომებშია შედევით პატარა და ფასშიც არის სხვაობა, ანუ მიახლოებით 1000-2000 დოლარი არის სხვაობა, თუ ამ მანქანას ვერ წვდებით, შეგიძლიათ ის შეიძინოთ. თითქმის იგივე მონაცემები აქვს, ვიზუალიც და ინტერიერიც. რაც შეეხება ფასს, მიახლოებით ღირს ესეთი მოდელი ამ კომპლექტაციით 11000 დოლარი, შეიძლება ცოტა მეტი, ცოტა ნაკლებით. Დაბალი კომპლექტაცია შედარებით შეგიძლიათ შეიძინოთ 9-შიც და 10-შიც, ჩვეულებრივ ახალ ჩამოყვანილს გულისხმობ, რა თქმა უნდა დაზიანებით და გაკეთებული. Ხოლო Qashqai ღირს სადღაც 8000 დოლარის ფარგლებში. Რაც მისაღები არის და ამას იმიტომ გეუბნებით, რომ მე პირადად თუ ავირჩევდი სიტყვაზე ქალაქისთვის რაღაც საშუალო ზომის ჯიპს, უეჭველი განვიხილავდი ამ მანქანას, იმიტომ რომ რაღაც ვიზუალურად მე ეს უფრო მომწონს ვიდრე თავისი კონკურენტები, როგორც არის Honda, Toyota, RAV4, ამ წლოვანების ყოველ შემთხვევაში, ანუ ახალი RAV4 რა თქმა უნდა უფრო გაალამაზეს, მაგრამ ამ წლოვანებაში რაღაცნაირად დიდად არ მომწონს. ესე იგი, ინტერიერზეც ვილაპარაკოთ ორიოდე სიტყვით, იმიტომ რომ ამ მანქანას ვინც ყიდულობს უფრო ინტერიერი აინტერესებს ვიდრე გარე ვიზუალი და აქ რაღაცნაირად მყუდროდ გრძნობ თავს. მართალია რაღაც დიზაინის მხრივ ძალიან ლამაზი არ არის, ტორპედო და ბარი ცენტრალური, მაგრამ ზედმეტიც არაფერია და რაღაცნაირად ცოტა ხარისხიანიც კი ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ იაპონური მანქანაა. ანუ ხელს ვადებ, ეს რაღაცები რბილია, აქაც შედარებით ისეთი ძალიან ცუდი პლასმასი არ არის გამოყენებული, აქ რაღაცა კარბონის სტრუქტურის მაგვარი უყენია პლასმასები, ну ყოველ შემთხვევაში ამ კომპლექტაციაში. აქ არის რაღაც შავი ძვირადღირებული პლასმასები, რაღაცნაირად ანუ უფრო მდიდრულს ხდის ამის ვიზუალს და მულტიმედიის სისტემა არ მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ძველებურია, ძალიან რაღაც ჭედავს, ფუნქციები მართალია ყველაფერი აქვს, მაგრამ მაინც ამ წლოვანების ავტომობილებისთვის ცოტა შეეძლოთ უკეთესიც გამოიშვათ. კლიმატ კონტროლი ჩვეულებრივ ორზონიანი, არაფერი რაღაც განსაკუთრებული, სავარძლების გათბობაც აქვს. საჭე ვიზუალურად დიდად არაფრით გამოირჩევა, მაგრამ ცუდიც არ არის. უბრალოდ ხელს რო ვადებ, ძალიან წვრილია და რაღაცნაირად აი უხარისხოს შთაბეჭდილებას მიტოვებს მაინც. Ну ამ მანქანისგან ეხლა ვერც მოვითხო რაღაც უფთა ტყავისგან გაკეთებულ საჭეს, იმიტომ რომ ფასიც შესაბამისი აქვს. Start-stop-ით იქოქება თავისთავად და მაჩვენებელთა დაფასი ჩაულებრივი აქვს, ელექტრონული არ აქვს. ძალიან ბევრი ღილაკი აქვს საჭეზე, ცოტა გადატვირთულიც კი არის, აი რაღაც ინტუიციით ვერ მიყვები, სიტყვაზე აი ტარებისას მაინც უნდა ჩაიხედო რომ მიხვდე რა საჭერ. მე მგონი ზედმეტია ეს რაღაც ფუნქციები საჭეზე. აქ უნდა იყოს ჩემი აზრით ყველა მანქანაში ზოგადად, ანუ ხმის დამწევი, ამწევის, სიმღერის გადასართავი და რავი კრუიზ კონტროლის ღილაკი. მეტი არაფერი არ არის საჭირო საჭეზე. ხელის დასადებიც ტყავისაა და არ ხმაურობს სხვათა შორის, არც ხმაურობს და არც მოძრაობს, როგორც ბევრ ახალ მანქანას ჩვევია. გასაკვირია, რავი, ესეთ ავტომობილში ესეთი ხარისხი. ჭერი როგორც გითხარით, პანორამით არის. ცუდი ის არის, რომ ჭერი მთლიანად თეთრია. შავი ბევრად ლამაზი იქნებოდა, იმიტომ რომ ინტერიერი მთლიანად შავია, ანუ ტორპედოდან დაწყებული სავარძლები დამთავრებული ყველაფერი შავ დეტალშია და ეს თეთრი ჭერი ცოტა უცნაურად ჩანს ამ სალონში. სავარძლებიც რავი კომფორტული არის, მოძრაობისას ახლა ნახოთ თუ რამდენად დამღლელია. უკანასივრცეც საკმაოდ დიდია, თან უკანასავარძლებიც მოძრაობს წინ და უკან, ჩვეულებრივად შეგიძლიათ გადაწიოთ და გადმოწიოთ. რავი, საკმარისი არის იმისთვის, რომ უბრალოდ 2 ან 3 კაცი კომფორტულად დაჯდეს უკან. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ძალიან კომფორტულია და რბილი და არ ხმაურობს სხვათა შორის, ანუ ხმები არ შემოდის გარედან ისეთ ზედმეტად. ხმის იზოლაცია ნორმალურ დონეზეა, ეხლა რაღაც შეიძლება Mercedes და BMW-ს ვერ შეედაროს, მაგრამ Toyota-ს ნამდვილად ჯობია. ასატანია, მით უმეტეს თუ ეხა შედარებით ნორმალურ გზებზე დადიხარ და ქალაქში იყენებთ, ძალიან კომფორტული მანქანაა. Როგორც თითქმის ყველა ჯიპს ჩვევია, ამ შემთხვევაში ეგრე არ არის, მანევრი ნორმალური აქვს. მოსახვეში არ გეშინია, რომ რაღაცა მოუვა და სათანადოდ ვერ იდგება. Gasakuiria, სხვათაშორის, იმიტომ რომ დაკიდების სისტემა ჩვეულებრივი აქვს, არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივ ამორტიზატორებზეა. მოძრაობისას არაფერი არ მაღიზიანებს, მაგრამ ეს ვარიატორი აი რაღაცნაირად აი ძალიან გამაღიზიანებელია მართლა. Უბრალოდ არ ვიცი, შეიძლება ზოგი შეჩვეულია და მაგის პრობლემა საერთოდ არ იყოს, მაგრამ მე ნამდვილად ამ დისკომფორტს მიქმნის. ეს ხმა, უბრალოდ რო ადგავდა რაღაცნაირად სიჩქარე რო არ იცვლება და ელოდები, მაგრამ მაინც არ იცვლება სიჩქარე, აი არ ვიცი რა, ვერ აგიხსნით უბრალოდ. მულტიმედიის სისტემა კი დავიწუნე, მაგრამ სამაგიეროდ ბოსის აუდიო სისტემა უყენია და ხმა აქვს იდეალური. Ubrot roarcze dałdes, kargi ich nie woda. Moklec suesi ko amankan zrać mi doda metkwak I ჩვენ გამომწერებს, იმიტომ რომ თქვენ რო არა ესეთი мотиваცია არ გვექნებოდა, რომ ახალი ვიდეოები გადაგვეღო. დაწერეთ კომენტარებში თუ რომელ ჯიპის ნახვას ისურვებდით ჩვენ ტესტ დრაივზე, აუცილებლად გადავიღებთ. ასევე დაალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი რაც თავარია და მომავალ შეხვედრამდე. ამაზე გამოვიდა. Ech sadme kalagaret rota nie tarwit sustat. Ara gaidai kide ek tavit.